სალმებით ჩემო მეგობრებო, მე მინდა წარმოგიდგინოთ ნახე ონკანის ფილტრი, ეგრეთ წოდებული ონკანის ფილტრი, ეს ახლავთ Greenways ონკანის ფილტრი, რომელიც არ გამირიცხია ზუსტად 72 საათი და თქვენი რიტუალით მინდა გაჩვენოთ ნახე, ნახე განსხვავებას ხედავთ ხო, და სიგინზურია რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, რა მხელა სიგინზურე მოყვება აი ამ სასმელ წყალს, რომელიც წამლავს. შეხედეთ, შეხედეთ, შეხედეთ რა მხელა სიგინზურია, შეხედეთ რამოდენად სილა და ნაგავია. ეს სრული შოკი მაქვს, რასაც ქვია, ნუ თუ ეს ყოველდღიურად ჩვენი და ჩვენი შვილების ორგანიზმში ხდება, რა მხელა სილა და ოსიპინცურია, გავგიჟდი.